ყველაზე ხარ სტუმრად ვარ მისული და ბებია ქალია ასე ხო ასე ტაფადებს ასე რა და ჭადი უნდა გამოწვოს უყურებ რა. ჩვენც ვიძუძგებით სიცივეა ზამთარია. ზამთარი დაბადების დღეზე ვარ და უცებ ეს ბებომ ხო ხელში გააბრტყელა ეს ისე და ის თუ იყო ტაფადს ხელი და მოუკეთა ბიჭო ბოდიში და თუ ფურთხმა დეტყო სირბილი ამას ხელ ტაფადზე. ეს თუ ესე უბრალოდ. ასე შიშხი კიდე. ასე რა ასე მოუკეთა ბიჭო და ფურთხმა დეტყო სირბილი მე. ო ცხელიაო ხო ასე გააბრტყე დააჯინა ეს ჭადი ხო ასე რა და ცხელიაო. ვაიმე მეთქი ეს ფურთხით გეიგო და ტაფა ცხელიაო. ეს ადამიანი ახლა ხო ასე გეიწყო სუფრა ახლა რა რაშია, ხო? ის მაგ მოდიყვე არ შეიძლება მე ვჭამ ვერაფერს ხო ასე ხარ. ნუ გერიდება შვილო მეუბნებიან ხო ასე ხარ და რა ვჭამო ვეღარ უყურე პურს ვიტეხავ რა რაც დავინახე რომ იმ შეკეთებული არ იქნებოდა. პურს ვიტეხავ ხო და დავლიე და ხა ეს სამი ჭიქა ვარ დალეული და ამ შიერზე მომეკიდა ბიჭო ეს ღვინო ხო ასე ხარ და წარსულებს ადგიძელოა. არა, მანამდე ისა. ჩანგარი მოყადო, ჩანგარი. მაცადი ჩანგარი რა იდეა? ხო და რაც მანამდეც მივიღე ახლა და დავლიეთ ხო ასე ხარ და ჩანგალის რაღაც გადაღება მიგვიდო ევიღე ჩანგალი ჩანგალი ანერი ეს ე ჩანგალი. კარჩო სწორი პირ ვერ უპოვებ დამეჭო რაღაცაზე. ასეთი ჩანგალი არის რა მოჯუღარკული. წამოვდექი და ხა ფეხში ხო ასე წარსულები რო წამოვდექი კი მომეკიდა ბიჭო და ეს ფეხი არ გამომედო იმას და მოგვივიძია რა. ფეხი გამომედო სკამზე და ეს ჭიქა ხომ მიგავიდა და ასე წამოვიდა. ტბაში გავარდი კოლზე ბიჭო. ეს წყალი გადამექცა სახეზე და გამომხედა ამდენმა ხალხმა ხო ასე ბიჭო ისეთი გაბრუებულია მგონია მესიზმეა რა. ნათალი არ მგონია. გადამექცა ეს წყალი სახეზე და შევწხვი წამომაყენა იქ ვიღაცა ბიჭებმა არავის არ ვიცნობ ხო ასე ხარ და მეთქი ბოდიში ძმაო ცოტა რაღაცა მეთქი ფეხი გამომედი სკამზე არა და წევიქეცი პირდაპირ ხო ასე. მიდის სუფრა რა ვიცი ძმა მიდის რაღაცა და ახლა ესეთი სიტუაციაა ზამთარია გარეთ არც მარშრუტკები და არაფერი და იქ უნდა დავრჩეთ რა. ეს გოგო მეუბნება წამიყვან სადღაც დასატოლად და გეიხადო დაწექიო და ფეხზე რო გევიხადო. იქ მე და რა ვიცი ფეხი მაგ რაფერი იცი. ეს ბოტას ხო მეწო მოიბადე ფეხზე. ნასკი კაროჩე აკალახებული მაქვს ფეხი შიგნით. ჭყაპაჭყუპი გოუნი კაროჩე რო ვზივარ საკუთარი ფეხის სული მაწუხებს კი. ეს რა ამოდის იქიდან ფეხის სული. ეს რო გევიხადო შევწხვები ძმაო. ამ გოგო ხო შემცა იმენა გეიხადი დაწექიო ხო ასე ხარ. ფეხზე გეიხადი რა კი ბოტასი რო დაწექიო. ეს ამალები ხო არ ვიხდი ცოცხალი. წამოწოლინო რა ხო და ფეხები ძირს მაქვს. არ ვიხდი არ ცოცხალი და ხო ბევრი ვართ ოთახში ხო პატარა სახლი არის. კაროჩე დავწექი ასე დევიჯინე კაროჩე ძინავს იმე თეთრა ძინავს მთელი ღამე. ნუ ვიღაცა ფეხს ვერ გამიხადო. ხო და წამეძინა ერთ წაძინება ხო ასე ხარ და ვიღაცა ბაღუჩებს ასე. ვიღაცა ბაღუჩებს გავახირე თვალი და ვიღაცა ბაბუკაცი არის მოსული ხო ასე ხარ პრაკოპიჩი ქვია თუმე კლიჩკა. პრაკოპიჩი ასე ხო გავხირე და ეს წამომიწექე და შენი დედა მოვტყამე. იქ მოგონია თავი. მოყვრებში მორგონია თავი. ბოდიში მე ხო მაგ მე ბოდიში რა მითხარი თუ რა. რა წავა შენ დედა მოტყუო აღარ წამომიწექიო. მოყვრებში მორგონია და რო უნდა ვიმოქმედო ხო ასე ხარ გვერდზე მოდის ვიღაცა ბოში რა. დაალიმე თავი ბაბუა ჩემი ხო და ვერ არისო. ხო და გახედა ხო ასე ხარ და ეს ბიჭო ხელში ჭირავს ზღალი. ეს რა ბაბუამიწას სპიტალ ტყვაში გააყე. არ სახლში მეთქი სად სად ვარ რა გახედა კაროჩე თავის შვილიშვილი და შენ დედას მოტყნავ დღეს. ვაიმე მეთქი სად მოხვდი აქ რა არის? აღარ მინდა მეთქი რა დაბადების დღე რა გოგო. აქედან წამიყვანა სახლში მეთქი. ის დღე მაქვს ძმაო იმენა შავად ცხოვრებაში.